გამოდგა შემოდგომა ნანგრევად მოფრენილი გაზაფხულის მეგობრები და მეფანტე ფოთლებივი და მეფანტე ფოთლებივი ზოგი ომის ქარიშხალში ზოგი კიდე მშვიდობაში ზოგი იქით ბავშვობაში ზოგი აქეთ დიდობაში ზოგი აქეთ დიდობაში. ვარ 85 წლის. მუშაობდი ღვინის ქარხანაში. მანქანებით მოდიოდა ყურძენი, ღებულობდით, ვაწარმოებდით, ვამუშავებდით. მშრომელი ხალხის ბევრი იყო, ახლა აღარავინ აღარ არის. ეხ დღე და ღამე მუშაობდით, დღე და ღამე. გათენებულში მოდიოდა ხოლმე სახლში. 7 მარანი იყო ხარაგაულის რაიონში. ხარაგაული, ლაშე, სარგვეში, ბორითი, რამდენი გამევიდა? კიცხი მთავარი იყო კაცი. ვერ ავდიოდნენ ღვინის გადამუშავებას, ყურძნის გადამუშავებას, იმდენი მოდიოდა ყურძენი. მარანში ვიმუშავე 45 წელი სამხედრო ჩამოსვლის მერე სულ იქ ვარ. გოგი აბაშიძე იყო პირველი რომ მევედი. მერე იყო სიმონ ემანოელიძე ცოტა ხანი, მერე ვალო დაარი და არის და არის. კერენჯერიძე. კარგი ადამიანი, კაი ხელმძღვანელი, სტუმართ მიმღები, ცოდნე, ღმერთმა დიდხან აცოცხლოს. მყავს ექვსი შვილი, ექვსი გოგო. ბიჭი უნდოდა აპარა უნდოდა არა, მას ვერ ვიტყვი რომ საყვედურო უთხრობ ერდიფნე და რო უნდოდა ქე ვიცოდი, მაგრამ რომ არ გამევიდა მაინც და რას ვიზამთ? რომ მივიდოდი სანახავად რომ მორჩებოდა. ახლა არის ჟავრო თქვა, გაიცნოს მად იქნები თქვა. და წამევიდოდი. ეხ. ოჯახი როგორ შევქმნით და მე ძმა მყავს დაღუპული სამხედროში, რო იყვენ ერთად იყვენ ესენი და დეიღუპა იქ ჩემი ძმა. წყალში გეიგო. მერე ესენი ყოფილან მოლაპარიკებული თურმე რომ გავხდეთ ციზე ცოლი ძმაო, მე არ ვიცნობდი. ჩემი ძმა ხო დაიღუპა და მევიდა მერე ეს ჩვენთან რო განთავისუფლა და დედაჩემს სხვას ვეღარავის წააკარებდი. ტარიელის მაგიერი გვეყოლებაო და ტარიელის მაგიერი გვეყოლებაო და მოხდა ასე ჩვენი საქმე. შვილიშვილი მყავს 18 შვილიშვილი და 23 მყავს შვილთაშვილი. ახლა დაქორწინდა შვილთა შვილი. ამშაბათს ჰქონდათ ქორწინა. თან გვყვებიან სულ ყველა. ახალგაზრდები რო ვიყავით 11 სული საქონელი გვყავდა, 13 სული. თხა, ღორი, ძროხა, ცხვარი, სულ ყველაფერი გვყავდა, ინდოურები, ქათმები, რა აღარ გვყავდა, მაგრამ ახლა აღარ შეგვიძლია და ქე ვარ თავისუფლები ყველაფერი, რას ვიზამ. ახლა მოუნდა ამას ჩემთან მოფერებე რო დაბერდა მანაბანდი სად დადიოდა არ ვიცი. ახლა აღარ მეკარება ლოგინში და. ახლა მოუნდა ჩემი მოფერება. კაი გოგო. წადი მე ვუთხარი ახლა რაღაც მინდა მოფერებაი დავბედი აღარ შემიძლია. ასია ვიცოცხლოთ მაინც ერთად ჩვენი შვილების საიმედოდ. ისევ ისე მიყვარს. სიყვარულით მეც ქე მიყვარს, რა არ მიყვარს, მაგრამ როგორ შემიძლია 62 წელი გაგვიხდა გუშინ, რაც დაქორწინებულები. 62. მე ვარ 84 წლის გავხდი. ეს 86-ის გახდება ახლა ივნისში. ივნისში. ხარიხევი ძალიან მიყვარს. აქა ჩიტი მიყვარს აქოური ჩიტი. მარტო ღარიხევი საბჭო მთლიანად ბაზალეთის საბჭო. ახლა ვინმე რომ მოკვდება და მე აღარ მივდივარ, აქანა მტირი ვარ ხოლმე. არ ვაკდებოდი არსად. აქ ეირა ჩემო ბავშვობა მაქვს, ყველაფერი აქია მაქვს. ნა სისულელესაც სიჩქვიანეც. რო გეიგულავე და მევიდოდა მიყვებოდა, არ მიფიცავ. იარე მე უთხარი, ამას არაფერს ვაკლებდი. ახლა გოუშვი წავა. მამე ცნება აი ახლა. წავდი ვეღარ გავდივარ იქან. აი დედა. დეინახავ და ჯერ კი მიდეს იქან დავждდებოდი ხოლმე და ზოგი დადებს ქმარს. სამეცალა და მაგის სადებად ექვსი შვილი მყავდა, ამდენი საქმე, ამდენი. ვენახი, ყანები, რა ვიცი მე მაშინ. მე ბიჭები დავჯდებოდით აქანას საერთოდ პოლიციაში ახელებდნენ ამას. ქალებში იყო, იქ იყო და ეს მისთან მანიფაცია უნდა იაროს ახალგაზრდა კაცი რა მოხელიებათ ქალებში თუ არ გიარია. ვერაფერს ვერ გავაბრაზეთ ეს ქალი ვიძახოდნენ ხოლმე მე ვუტყვი რა არ გასაბრაზებელი. წევიდეს და იაროს. არ ეშვება ციგარეტს არაფრით არა და ვეჩხუბები ამაზე და ეს მერე ბრაზდება რა თქმა უნდა ახლა თავისთვინ ვეჩხუბები თუ ჩემთვინ კი. არ შეიძლება მაგრამ არ ესმის და რა ვქნა. სხვა რა უნდა. შვილების სიხარული, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და მეტი აღარაფერი არ გვინდა ჩვენ. ვიყოთ ასე ჩვენი შვილების საიმედოდ. ის დღეები მენადრება გულს ავსე და მხილარული მომეწყინა ქვეყანაზე უმეგობროდ სიარული უმეგობროდ სიარული ეს ცხოვრება გაგვივლია გვიშრომია გვიომია რა ძნელია მოძმის პოვნა და კარგვა კი იოლია და კარგვა კი იოლია.